მე მივდივარ აქციაზე. იმიტომ რომ ერთდროულად ვარ გაბრაზებული, ნაწყენი და შეურაცხყოფილი, იმიტომ რომ 2014 წლიდან ვმუშაობ არასამთავრობო ორგანიზაციებში და მე თვითონ ვიყავი იმ პროექტების მონაწილე, რომლებიც სოფლის მეურნეობის განვითარებას, ჯანდაცვის მიმართულებით ადამიანების ხელშეწყობას ჯანდაცვის სექტორში, ადამიანის უფლებებს, შრომით მიგრანტებს, ეკომიგრანტებს ეხებოდა და მე ამ ყველაფერს სიამაყით ვამბობდი და ყველა ვინც მიცნობს იცის, რომ ამას მე სიკეთეს ვაკეთებდი, ესე ამაყად შემიძლია თქვა, მაგრამ დღეს რატომღაც ყველამ უნდა მიწოდოს აი ამ კანონის გამო აგენტი, უცხო ქვეყნის ინტერესების გამტარებელი, რომელიც არის ჩემი რეპუტაციისთვის ზიანის მომტანი. კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც მინდა ყურადღება გავამახვილო, ეს არის გამჭვირვალობა, რასაც ესე ვთქვათ, манипуლირებენ ამით. თითქოს გამჭვირვალობა აკლია ამ ყველაფერს. არა, პირიქით. მე ვიტყოდი, რომ პირიქით ყველაზე მეტად გამჭვირვალეა ზუსტადაც აი ამ ადამიანებზე დახმარებისთვის მიმართული თანხები და ყველამ ძალიან კარგად იცის, ვინც კი სარგებელი მიიღო ამით რაღაცა ტიპის, უფრო მეტად არის გამჭვირვალე. პირიქით ევროკავშირი. ევროკავშირი არ გაპატიებს იმას, რომ რომელიმე ერთი ცენტიც კი არამიზნობრივად იყოს დახარჯული. პირიქით ევროკავშირი არ გაპატიებს ამას. ამიტომ მე ვფიქრობ, ეს არის თითიდან გამოწოვილი ამბავი და გამჭვირვალობა საერთოდ არ აკლია დღეს მიმდინარე საქართველოში მიმდინარე რომელიმე პროექტს. ამიტომაც ვთვლი, რომ უნდა წავიდეთ აქციაზე, უნდა იცოდეს ყველამ, რომ მე ვდგავარ სწორ მხარეს, მე არ ვაპირებ აგენტი დავირქვა, მე ქვეყნისთვის ძალიან ბევრი სიკეთე გამიკეთებია და კიდევ ვაპირებ სიკეთის გაკეთებას, მაგრამ აგენტად მე ვერავინ ვერ მომიხსენიებს. შესაბამისად, ჩემი პოზიცია მინდა დავაფიქსირო იქ, სადაც საჭირო იქნება, ჩემს მომავალს, ჩემი შვილის მომავალს, ჩემი პენსიონერი მშობლების მომავალს მე ევროპაში ვხედავ. ამიტომაც კი ევროპას.